ბიჭო. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში, რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. მეგობრებო, ეს არის ჭამასმის მეათე ეპიზოდი და ჩვენთან სტუმრად არიან წუპაკა და გიქსონა. და დაგვიპირისპირდებიან მე და ცოტნეს. ჩვენსა და სტუმრებს შორის ანგარიში არის 6-3, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო გახადოთ 6-4 ან 7-3. არა, 6-4. ხო? ჩვენ სულ ლაპარაკია ბევრი. და ახლა კი შეგვიძლია ნელ-ნელა მუსიე ვიხმოთ, ხო? მუსიე? მუ. მეგობრებო, იქამდე მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხები, მოიწონეთ ეს ვიდეო და ნელ-ნელა გადავინაცვლოთ მუსიეზე. ბიჭები, TikTok-ზე. მუსიე თუ შეიძლება? მუსიე. მეგობრებო, ვნახოთ დარჩება ოჯახში 1000 ლარი თუ წავა ტიკტოკერებში. კაი ჩემო ძმაო, კაი. YouTube-იდან ბარათი მაქვს უკვე წითელი გაიგე. დავიწყო, დავიწყო, დავიწყო. მეგობრებო, სანამ პირველ რაუნდზე გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს TikTok ედიტების გათამაშება და ამ გადაცემის ჰეშტეგი არის რატისბარ19 და შეგიძლიათ გააკეთოთ ედიტები და მიიღოთ სხვადასხვა ფულადი პრიზები. ეს არის 100, 150, შეიძლება 200 ლარიც, შეიძლება 50 ლარიც გააჩნია რა როგორ და რანაირად მოეწონება ცოტნეს. მე მომწერეთ ხოლმე თუ მოიგებთ. კი. თუ არ მომწერთ, მე აქეთ არ მოგწერთ. ცოტნეს მიწერეთ ხოლმე Instagram-ზე, ამონათდება ცოტნეს Instagram-ი და დანარჩენზე უკვე კი ბატონო, კი ბატონო. კაი, წესებს რაც შეეხება, დანარჩენი წესები მარტივი არის, მგონი უკვე ვიცით, ნანახი გვაქვს და დიდად ახსნას აღარ დავიწყებ. დავიწყოთ, გვშია, გვშია. არ გაინტერესებს აქ რა როგორ რანაირად, არაფერი, იცი ყველაფერი. არ ვიცი. წესები კიდევ უმარტივესი არის, მუსია შენ მოაქვს სხვადასხვა საკვები. დავიწყოთ, აბა მოდი დავიწყოთ ეხლა მოგვშივდა ცოტა. სანამ დავიწყებთ, მადლობა მასპინძლობისთვის. რას იძახი? მადლობა სტუმრობისთვის, წუპაკ, მადლობა სტუმრობისთვის, უკვე ერთი მეათე ჯიღა. მუსიე, თუ შეიძლება მუსიე, პირველი რაუნდი. ფუფშია, ფუფშია. პირველი არის დაფარული რაუნდი, როგორც პირველი არის ხედავ, ხო? დაფარული რაუნდი, გიქსონა საყვარელი საჭმელი. ვაიმე, შენ მივხვდი რაც. მოდი სტუმრებს დავუთმო და აუქციონი დაიწყო. დაიწყო. დროის მოსაფიქრებლად გვაქვს ხოლმე ხუთი წამი, მეგობრებო, მაგასაც შეგახსენებთ. აუქციონი დაიწყო. ხუთი წუთი. მაგას ვფიქრობდი. ხუთი წუთი. კი. რავი, 4 და 30. ოთხი. 3 და 50. 3 და 30. მიგიწვით. თუ შენ დავალება შე იდიოტო, რატო ლაპარაკობ მადრო ერთი წამით რა. რა, აი გვშიაო. დავალება, აუ ამის მე მიდი, წაკითხვის დროს ავწევ. მიერთვით კაპით. აუ რა იდიოტი ხარ. ეს უნდა ჭამო ბოლომდე თან კაპით ბიჭო. აი მუსიემ მოგვართვა კაპი. 3 2 1 დაიწყო. აუ ბიჭო. უნდა მოაძრო კანი ბიჭო. რა? გავახსნე! კუპაკებს მოჯვავ შენ. ბიჭო კანს რატო არ აძ? აა ვერ წყე? კაპით ვერ იმოშვე. გადა აა რა ძლიერი ხარ შენ ბიჭო. აუ წუპაკაო რა ჩაიდო. არ დასვა. ოპა! სამო გიგზო. მოხსენი მსოფლიო რეკორდი. ეს რა მსოფლიო რეკორდები? რას ახდენთ ეხა ტიკტოკი ბიჭო რა გჭირს ჩვენ? ორი წუთი გვაქვს, ხო, ეგრევე გადაყრაპე. მიდი. ნახე, ცოდნია. ბიჭო, ერთი წუთი დაგვსა, წამე რა, რა რა წამე. ერთი წუთია დარჩენილი, 2:30 გავიდა ბიჭებო. გიქსონას კაპში აქვს ჩაგროვებული. გიქსონა კაპი გადაყრაპა. გიქსონა კაპია მაგას უღეჭ. კაპს ღეჭავს უნამუსავ. გიქსონას კაპი დიდი აქვს. მიდი 20 წამია, გამოვართვი ბიჭო, მოასწრებ. მუსიე შემოდი, მოდი მუსიე, შემოდი. ცუპაკა იგრძნობს დღეს. დრო დავიდა, გავიდა დრო, შენ რო გავიდა. ჭამ და შენი ანიო ვერ ჭამს არა რატი? არა, იბრძოლეს ბიჭებმა, მაგრამ დაწინაურდნენ ძმები, ანგარიში 1-0. რა პროჭია ბიჭო, ამხელა მოტეხა. დეგენერატო შენ რატო ჩქარობ ბიჭო? აღარ ვჩქარობ. კაი, კაი, გადავიდეთ ხო შემდეგ რაუნდზე. ჩვენც გვშია რა, თქვენ კი დამარცხდით, მაგრამ. შემდეგი რაუნდი მუსიე. ეს არის ღია რაუნდი. ეს არის ღია რაუნდი. არ შეგვიძლია მოხსნა აქედან, შეგვიძლია უბრალოდ ვნახოთ გარედან. ეს არის მთავარი ინგრედიენტი. ბიჭო, ეს ის ხო არ არის, ეს ტორტები რო არის, რაღაც ფორმებს რო იმაშვებიან, ხო იცი? სანთებელ რა. მოდი ძმებო დაიწყონ აუქციონი და აუქციონი დაიწყო. შე 5 წუთში შევჭამ? სანთებელას? ბიჭო, სანთებელაზე კი არა, როგორაა, იცი, ეხა ეს ის როა ხო იცი რა, ამ სანთებელი თუ რაღაცას წვავენ და ის ხო, თევზის ხო, თევზის ხო, ეგ ფილტვები? ფილტვები. ხო, ბათუმელი კაცი. ხო და სახელი არ მახსოვს რას იზამთ აბა რამდენ ხანში? რა, 5 წუთი. 5 წუთი? ალბათ 4. რავი, 3:50. 3:30. ბიჭო, იმ თევზს შეჭამ? თევზს ყველაფერს შევჭამ, რატო თუ გინდა ჩემი. 3 და ან მიდი რა, მივიდნენ რა. ერთი დამიჯერე და ამის მერე შენ მიხედე თუ გინდა. წავიდეს. შტრო სტუდიაში. აჰა, ხო გეუბნები. ხო, მე გაუკეთო? თუ გინდა ორი თუ შენ გააკეთებ მუსიე. მე არ ვიცი. მეგობრებო, მუსიეს არხი რომ გამოვიწეროთ, თუ შეიძლება არ ბიხიდა შა. კაი. როგორც პროფესიონალი ამ საქმეში? უკვე აუ რა, კაია ბიჭო, ეს რო დამელიავს, იოჩ. აი, რაღა ეს აი კაი, უკვე ცეცხლის მოკიდების მერე შეგიძლიათ დრო ჩართოთ, იმიტომ რომ მე როგორც საჭირო ისე გავაკეთებ და დანარჩენი უკვე თქვენზეა რა დამოკიდებული. 3 2 მოვკიდე. 1. ჩავრთე დრო. უეჭველი გამოტანა. კი, ეს ხელი წამოღებულია, ამის დალევას რა უნდა გიგა. ვაი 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 ვაი. რამასი? აიცა? ცოტა უკვე იმენა გიცნობ რომ მაგარი ხარ. ბიჭო, ყლუპებად რატო აი ბოლო უკვე. გიგა ერთი წვეთიც არ დატოვო, მუსიე შემოვა და თან შაბათია დღეს და შეიტვლის, ხო? ხო. 40 წამი კარგად, კარგად. გიგა აი ხარ შენ გიხსონა! გიხსონა! ერთ წამში თუ გალევ მსოფლიო რეკორდია, მიდი. გიხსონა! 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 20 წამში. მსოფლიო რეკორდი ერთ მოყუდებაში დალია გიხსონა. ანგარიში კი გათანამდა 1-1. ბიჭო, ორ თავი. რაღაცა ზუსტი ბუმი იყო. აი ხედავ? მე რომ ადროე ხედავ? მიმიშვი რა. 1-1 არის მოკლედ მეგობრებო ანგარიში და მესამე რაუნდი მუსიე თუ შეიძლება. ძალიან მესამე რაუნდი. დახურული რაუნდი, მესამე რაუნდი. ძალიან დახურულია. ოკრიბაში ბებო მოვიდა, ძალიან საყვარელი და აუცილებლად მომაკვდა. იასნა. მოდი ძმებმა დაიწყონ აუქციონი. აუქციონი დაიწყო. რავი, 5 წუთი. 4:30. აა, მოიჭვე. 4. 3:30. 3. აი მშია რამე რაც არის. პარკი იქნება ჩემი. 2:30. წუთით აგიკელე. 2:20. მიდი. დავალება ჯერ თუ შეიძლება. გადააწებეთ და მიირთვით ისევ. გახსენი რა არის რა? აა, ხო გითხარი? 3 2 1, წავიდა. რატომ უკვე ტრამპ ტაუერი ააშენა? თუ დაენგრა. თავიდან ააწებებს. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ მინიმალური არის 5 გადაბმა უნდა გავაკეთოთ და მერე უნდა ვჭამოთ. კი ბატონო. აუ, არ აა, ხუთი მაგ გადამული. დროში ჩაიწვევიან აბა აბა რა, ბიჭო, დროში ჩაიწვევიან. ვერ შეასრულებენ, ვერ ქულა მოიტან ბიჭო, ქულა მოიტათ აქ. აა, ჩემი დაგვერხა. Instagram-ზე დამაფოლოვეთ წუპაკაური. აა, TikTok-ში გიხსონა. გადაწებდა. არა, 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 არა. გადაწებდა ძმა, всё. კი, მიდი. 15 წამი. აჰა. 14 წამი. ხო, აჰა, აჰა, მიდი. რა უკვა ამას? მოიცა, 6 წამი, 5 წამი, 4, 3, 2, 1, პირი გააღეს, პირი გააღეს. ბრავო! ბოლო წამს მოიგეს, ანგარიში კი 2-1. არა უშავს ბიჭო, არა უშავს. რა გადავაწებეთ? იმენა ავაშენებთ, იმენა. მშენებლობა უნდა დავიწყოთ ცოტა, მაგარად გამოგვდის. RB development-ი. მოჭოლი უნდა დავამატო. 2-1 არის ბიჭებო ანგარიში. არა უშავს, არა უშავს. და თუ შეიძლება მეოთხე რაუნდზე რამე გვაჭამეთ რა. მუსიე? ეგრე არ არის დაძახება. აუ, პილმი. მუსიე. აი ეს უნდა უკაცრავად. აი მე, აი მე, აი მე. მეგობრებო, აა მოიცა დავა. აი გემრიელად მიირთვ. ოთხი წუთი. მაგრად მშია. იმენა წუთს ვარ. 3:30. სამი წუთი. მიდით ხო გეტყოდი, მაგრამ არა. 2:30. 2-1-ს ვაგებთ. ჯამიანა შევჭამ, აზრი არა. ჯამიანა შევჭამთ, დუხზე დავაგდოთ. ხო. აი 2:20. 2:10. 2:10. მიგვიშვით. არა ბიჭო, მივცეთ 2:10 მაგარი მიგვიშვით, რო, დავალების თემა მიგვიშვით? არის. მიგიშვით. 2:10-ში. არასწორი ინგრედიენტი თაფლი. უფ, დაასხან თაფლი კაცო ამაში. აბა რა. მოვიდა თაფლი. მუსიე დაასხი, სულ დაასხი. თუ მინდა რომ დავაგემოვნოთ, დავაგემოვნოთ. რას გავხარ? 3 2 1. უნდა აკლიკოთ ისე რომ იცოდით, ბოლოს შეინახეთ ერთი. რა გემრიელია? მართლა? ბოლოში არ უნდა დატკბოთ რომ იცოდეთ და ისე ჭამეთ რომ რომ არ შეჭამეს შენი. არა, თლად ეღარ არიან. გავაფრევ, გავაფრევ. ეგ უნდა ალოკოთ, ხო იცი მანდ რაც არის თაფლი. შეგახსენებთ მეგობრებო, თაფლიც არ უნდა დარჩეს. პილმენიც უნდა მოგესუფთავებინა ეგ თაფლი, მოგეხიტა ერთ ადგილას შეუნიჭო შენ. იქსო! აუ აუ, აუ. აგერ ასეა ძმა, აგი. რა გავაფრევთ მეგობრებო. ერთი წამი დარჩა. მაინც მარჩება ცოტა. ანგარიში 2-2 მეგობრებო. ეს მართლა სასაფლაო რეკორდი არის. რა ქრა იმან? სად ფეტკით გიას? გიქსო რას კბილი დორბილი ქონია ის. ეს გოლი ამოსაჭერ. კაი, გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. 2-2 არის ანგარიში და მუსიე. ეხლა არის დახურული რაუნდი. ეხლა არის დახურული რაუნდი. დიახ. მინიშნებას გეტყვით. ფუ ფუ გაწიე. ვა. ფუ ფუ გაწიე იქეთ. სტუმრები იწყებენ აუქციონს და აუქციონი დაიწყე. 15 წუთი. 10 წუთი. მიიღეთ. 10 წუთში გვაძლევთ? წაიღეთ, არ მაინტერესებს. ფუ ფუ გაწიე რა, ნახე. დავალება ჯერ ნახო. ჭამე ნიგერიელი ტიქტოკერი ვითომ. მეგობრებო, ეს არის ნიგერიული ფუფუ ოგბონოს სუპით. What? ეს რა არის? ეგ ცომია. აუ, ესე რო ჭამე ხოლმე. ხო, ხო, შეჭამ? შევჭამ დედასუტი. ვერ შეჭამ ცოტა. იცი რა საშინელი საჭმელია? ნიგერიული კუტუ არ იყოს ძმა. ეს იმენა ცომია თუ რა? ეგ ბოლომდე უნდა ჭამო. 10 წუთი გვაქვს დრო. 3 2 1 დრო ჩაიდო. ცოტნე ამას ეხლა ნახე. აუ, უნდა გაკეთოთ აქ. აუ ეს არ. რას მაჭმავთ რა არის? ყოველ ლუკმაზე ეგრე შვება, ბედნიერი. მგონი ძღნერია ჩემი. წვენი ხო არ მოვწრუქ? არა. აუ და მაიმუნში გადავდივარ აი ობას ვჭამ აი იმედში. აუ წვენი მოქვთ აქ. საჭმელი? შემდეგს მე შევჭამ. გამხნევე რატი გამხნევე. დავაი, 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 თუ შეიძლება რა. დაგვნებდი. დანებდი. ცოტნე არ ნებდი. ცოტნე, აი ეს ძვლებიც უნდა შეჭამო, არ მაინტერესებს. თეფსი არაფერი არ უნდა დარჩეს. აა ცხარეა ბიჭო. ეს TikTok ედიტორებს. ეს TikTok ედიტორებს. გიქსონ ეს გული არ არისო, ეს ყველე გულია ბიჭო. ხუთი წუთი გავიგე. კიდე კაი. მოწყდი შენი. რამდენ წამში შევჭამ? 20 წამში. არა. მოდი მივცეთ. ნახევარ წამში. ნახევარ წამში. 30 წამში. აი ეხა არის მეათე წამზე. ეგ არის მუსიე თუ შეიძლება შევამოწმოთ 7 წუთი და 45 წამი. ანგარიში 3-2 მეგობრებო. ცოტნე რა სიტყვია? რავი, რაღაც ჭამე რა არ ვიცი. ანგარიში არის 3-2, ეს წვენი აქაც არის. წვენი იკლებს. არ ვშვით. 3-2 არის ანგარიში და გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. მუსიე. ო, ეს გახსნილი რაუნდია. ო, საფრანგეთიდან ვართ, კრუასანები. არა. თქვენი მშობლიური ეს წამოიღეთ, მუსიე? იაპონური ხუასა? რა იაპონური კრუასანი. აუქციონი კი. ძმებმა დაიწყო. ჯანმრთელობა რო დაუწეროთ თუ შეიძლება ბატონო მაგას ჯანმრთელობა და სპონსორები რო დაუწეროთ თუ შეიძლება. აუქციონი კი. თქვენიც. დაიწყო. 5 წუთი. 4 და 30. 4. 3 და 40. 3 და 30. 2 და 10. არა, 2 და 10. აუ არა და რა გემრიელად გამოიყურება ბიჭო. გავუშვი დამღუპე უკვე. პირველი პარტია დამღუპე. შიგნი არაფერი არ იქნება. მე უნდა ვჭამო ეს. 2 და 10 თუ თქვი, წაიღე. ანუ ცოტა ვასაბი რა არის? აუ, აუ, არა! ვასაბი. მეგობრებო, ტრაკი და ცეცხლებით გაყიდეთ. არის სოუზით არის ბიჭო. კარგად წაუსვი, კარგად. კაი, არა, სულ მორჩა ეს აი ეს რა მორჩა გაამწვანა. მე რა შპაკლი წაუსვა. დრო მოვამზადოთ იქამდე. გეხვეწე, აი აქ ხო არის ამორჩო ის რა ქვია, გამო შევტენო? ეს შეუშვი. კარგი ხარ, ურა შე. 3 2 1. დავა. ბრავო! ვაიმე, ვაიმე. არ იცი კავჩო TikTok-ზე ახლა ბაზარი. რა, დავაფორმეთ რა. ლაპარაკი და ჭამე თუ შენ აგაწნა. ანუ კიდე მინდა აღარ არის? ეგ არის. ბიჭო, ვაფშე არ მეგონა ესე მარტივად თუ შეიძლება. სიმწარის მსოფლიო რეკორდი მეგობრებო. ბუმ ბიჭო, კიდე შევჭამდი, მუსიე. ნელ-ნელა გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე. მუსიე, თუ შეიძლება მეშვიდე რაუნდი. სამი დღე აქ რატის ბარში ესეთი ვიგულავეთ, მე მგონი ეს ვაუჩერი მარტო ბარს გაასწორებს. მუსიეს არხი გამოიწერეთ, თორე ძალიან ცდილობს ეს ბიჭი და ჩემებო თუ უყურებთ, ძალიან გთხოვთ დაასაბსკრაიბეთ ამის არხი. მინიშნებას გეტყვით. აბა. ნიკი მინაჟის ერთ-ერთი სიმღერის დასახელება ნიკი მინაჟი არ იცით? ანუ ტრაკსაქანა ეს. ანუ თქვენ იწყებთ. აუქციონი ვარდისფერთმიანი ქალი რო არის. მოიცადე. რა შენ ნიკი მირაჟი ვინაა ვაფშე? აუ, ჩემი, მე მივხვდი მგონი. 4 და 40. 4 და 30. 4. წამოვიღოთ, წამოვიღოთ. გიგა დავალება გაიხსენე. მაგრამ 3 და 50. ოპა. 3 და ანუ ეძინება უეჭველი. ანუ 3 წუთი. 2 და 50. ორ ნახევარი. და 50. წუთი და 30 არ და გავწამამდე რატი? წუთი და 30. აა მიდის. ფუშ. რატის შლანგი რა არის? და ეს იყო ანაკონდა, ნიკი მინაჟის ერთ-ერთი მალე აღარ რა. სიმღერის სახელი. მე დავალე ვინო? ხო, მე ესე პიშიჩს მივცემ და შენ. მოდი ამას თავზე მოვხსნი. ცოტა დაქაჩი დაწიე ხო. ეს ნახევარი ხო? რას ლაპარაკობ, ჩემი ძმა და დავამთავრებ თამაშს ძმა. 2 3 2 1. დაასხი. კბილები არ მოუჭირ. ის დამიყოლე რა. ოპა. წუბა გვინდა აიღო შენ თავზე, იმიტომ რომ დალევავსო. უნდა აიღო. მიდი, მიდი, იმუშავა! ბრავო წუპუშ! საღო ღმერთს იცავარ, საღო. მიდი, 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 მიდი. ო, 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 ო. მთავარია დალევა არა. კბილებით არ ქნა, კბილებით. აა, სულ იხსენია, სულ მიდი, მიდი. წუპა! წუპა! ასხავს ეხა გაასხავს გონი, გაასხავს. გაასხავს. აუ ისა იმესაც მიდი! არა, ეგ ერთი ბოთლი აი მაგ მარტო იმას. დრო, დრო! დრო, მოდი, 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 ჩამოწიე, ჩამოწიე, ჩამოწიე. აუ, ეხა ეს გაასხავს. ასხავს! არა, ბიჭო, არა. არ გაასხა. არ გაასხ. მოვიგე! არა, ვიდა! არა, მოდი, მოვიგე! დარჩა, ჩა. შო, არა გთხოვ რა. მიდი, 10 წამია, მიდი. 9, 8, 7, ბრავო! არ ითვლება. ორმა კაცმა ნახევარი ლიტრი დალიეს. მოუკვდით, მეტი რაღა ვქნა ძმა. ანგარიში 4-3! აბა რა! გაიმარჯვეს! 4-3. როგორ არ 4-3 არის ანგარიში. მუსიე მერვე რაუნდი თუ შეიძლება. მერვე რაუნდი, ღია რაუნდი. ხო, შოკოლადი. აუქციონს კი დაიწყებენ ტიკტოკერები. ვინ იწყებს აუქციონს? ტიკტოკერებიო? 8 წუთი. რა 8 წუთი? 4 წუთი. 3 და 60, 3 და 50 უკაცრავად. მაგარი ფხიზელი ხარ ძალიან. 2 და 50. 2 და 40. ბოლო. 2. ტკბილი და დავა. არა, მიდი. ერთი მონაწილე ჯდება მოწინააღმდეგეს ადგილზე, ცდილობს დაიჭიროს მინიმუმ 10 ცალი პირით. 10 ცალი უნდა ვჭამოთ მეგობრებო, ორ წუთში. დრო თუ შეიძლება. ცოტნე. ახლოს არ იწევა. ახლოს არ იწევით. 2 მე გესვრი? შენც და მეც. 3 2 1. მიდი. ტკბილი მოტეხა ბიჭო. აა ეს რა მოდი ჩვენია უეჭე. არა, ო იმას ეს შეხედე როგორ აჭამს ბიჭო. აა! ცოტნე რა. შეხედე როგორ შეჭამავს. ე? აი, აუ. ერთი მოის აუ ბიჭო. დიდია. საღურ წუპაკ. ე? ეს მეორე. შენ! როგორ იჭერ? აი გადამწყვეტი ბოლო ერთი არა, არა. რა გადამწყვეტი ბიჭო? და ანგარიში 5-3 ძმა. წუპაკ არ იყო ბიჭო. პირში. აუ როგორ არ უნდა წაგვი ვაზე ხარ? ბიჭო, არა და ვალი გვაქვს გასასწორ. ვალი გვაქვს გასასწორ. შემოზე ვჩალიჩობ. ბიჭო, ეს რაუნდი მგონია რომ ანუ დრო იყო ცოტა. კაი, 5-3 არის ანგარიში და გადავინაცვლოთ შემდეგ რაუნდზე მუსიე. მეცხრე რაუნდი, დახურული რაუნდი. ამას რო შეჭამთ, ნუ გააჩმახებ. აუქციონს კი ძმები იწყებენ, დაიწყო. რავი, 4 წუთი. 4? თქვენია ძმა 4 წუთში. რა აზრი აქვს 4 წუთი? მუღამი რო ქონდეს, ხო? ორი წუთი და ეგრევე ვიწყებთ. მიდით. კარგი, შეჩემა ეხა მე შენს ხოჭი. მიდი. ერთი ვარდის ჩარტყმა, ერთი ჩაკვეჩა. რა არის შეჩემა? მუსიე, აი ეგრე. აჩმა, გა. მიდი ვარდიო რო გაიძახით ხოლმე TikTok-ზე ეხა ურტყით ერთმანეთს, მიდი. ერთი. მოდი, წა. ჭამე შენ. კიდე ურტყით. ურტყით. ვაიმე! ერთი კმეჩა არის, ვარდი დაურტყი, ვარდი! ერთი ვარდი. ერთი ვარდი! ერთი ვარდი გამოვიგზავნო, ჭამო. არ მიყავს ეს თემა. აუ, რა გემრიელია, წაუ, მაგარი გემრიელია. არა, ვერ შევჭამ. აუ, დებილები ვართ ვინმე რა, რაზე დავთანხმდით. ტაში იქნებ შეჭამა. ჭამე. რომი დაგირჩევ, დავაი, ლომი! მიდი, ლომი და! ორი ლომი, მიდი! ამო ჭამო. თბობთ? 5 და 4 ხდება? მოიცა? არა, მე არა, არა, ვერა, ვერ ჭამეს, ვერა. 10 წამია მეგობრებო და დაიძაბა 5-4 ანგარიში. ეს არ პეტკვი. დაიძაბა ბიჭებო, 5-4 არის, ჩვენ ისევ გვაქვს შანსები. და მოდი გადავინაცვლოთ მეათე რაუნდზე. მუსიე! არაფერი არა ძმაო, ჩემ თავზე ვიღებ ყველაფერს ძმა. არა. არა. ბიჭო, ეს ძალიან რთული საჭმელია და ჩვენიც ისე მამა პაპური აუქციონს კი დაიწყებენ ტიკტოკერები. მძიმე საჭმელია, თან დავალება არის. 8 წუთი მეჭერა. 8 წუთი. რავე, ამას ეხა 5 წუთში შევჭამთ მე რა ცოტა. ბიჭო, კი. რატი მე ამას შევჭამ ერთ წუთშიც. ნუ გვაგდებენ ძმა. 4 წუთი და ამის შემდეგ თუ რამე ვნახოთ როგორ გაყვანთ. 4 წუთი? კი, 4 წუთი. 3:50. 3:40. მე ვაჭროთ. 3.5. 3:20. მედით. ალისასა, მალისასა, ავისასა, ბიჭო, კრავისასა. ძალიან მძიმე საჭმელია. შელოცვისასა და ლოცვისასა და ამ ხელის მოგებისასა. მე არ უყურებ. აუ, კარგი, გიგა, წავაგეთ, ეგრევე წავა. წვერის მიყოლება არ შეგვიძლია. 3 2 1, დრო ჩაერთო. ჩაერთო. აუ, ქადა მიყვარდა ბავშვობიდან. აუ, გთხოვ, მშრალი იყოს რა. მაგარი მე წვენს ვაყოლებ რა. წვენს ვერ ვაყოლებთ. აბა ესე გააკეთე. იმიტომ თვითონ? არა. აი არა გადმოყარი. ბიჭო, მსოფლიო რეკორდი. რეკორდია რა. შევჭამთ ნახევარია შეჭმული. ავა. რა გირა იქ? ვერ რა, ნებდებით? არა, აზრი არა აქვს. ვა, ვა. სოდანი. ანგარიში 5-5 ძალიან დაიზაბა და გადამწყვეტი მე-11 რაუნდი. და მეგობრებო, სანამ მე-11 რაუნდზე გადავინაცვლებთ, მინდა გითხრათ, რომ რატის ბარში და ლივა ლაუნჯში ბარათაშვილის ორ ნომერშია ორივე გელოდებით ყოველ დღე შესვლა უფასო არის, გელოდებით გულაობა შუა კვირაში, პარასკევსას, შაბათსას და ყოველ დღე, მოკლედ და გელოდებით სულ. გადავინაცვლოთ ხო შემდეგ რაუნდზე. მე-11 რაუნდი, ფინალური რაუნდი. ვნახოთ, 6-4 გახდება ანგარიში ჩვენსა და სტუმრებს შორის, თუ მე და ცოტნე წამოვიღებთ. ესეთი დაძაბული რაუნდი ყოფილა ვაფშე. ხანდახან არის ხოლმე, მაგრამ მოდი მუსიე, მე-11 რაუნდი ერთად დაუძახოთ თუ შეიძლება. მუსიე! ძალიან დაიძაბა. ოჩკომალი ვარკონო. ხო, კოლეჯ, რა თქმა უნდა. ქუგალეკ ბრატ. ე, მეგრული იცი? აუქციონს კი იწყებენ ძმები და აუქციონი დაიწყო. ღომი, მეგრული ხაჭაპურის სიმწარე და ელარჯი შეიძლება ელარჯიც იყოს. კაი, მოდი ხუთი წუთი. ოთხ ნახევარი. ოთხი. ეს შეიძლება იყოს ან ძალიან მწარე ან აუ, არ მაინტერესებს შენი ფსიქოლოგი თუ რაღაცა ფილოსოფიები და რაღაცა. 3 და 30. 3 და 30. 2 და 10. 2. წუთი და 40. წუმა გადამწყვეტი რაუნდია ძმა. მოსიე. აბა რა, ჩა. ღომი ბიჭო. ჩამოთვალე მინიმუმ ხუთი მეგრული სიტყვა. 3 2 მჯიმა, წიე. წიე, მურე და მუჭორე ხო რაღაცა. всё, დავაი, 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 დავაი. წუთი და 40. მე ვერ შევჭამ ეს ვიცი მე ხარ. აა ცოტნეურსას დინი აქვს ნაჭამი ძმა შანსი არ არის. მოდი რა მოვიგეთ რა. აუ მოდი ერთი წუთი დაგრჩათ ბიჭებო. არა, არა შანსი არა. შეჭამე, როგორ რა შეჭამე ბიჭო, აი შეხედე ბიჭო. შეხედე ბიჭო. არა, არა, შეჭამე. ბრავო! რატის ბრავო? საღოლ რატის დედასპიცა ვარ ძმა. 23 დარჩა და ვნახოთ აბა. აი ძმა, ძმა სად მიეხმარა? 10 წამი დარჩა. 6, ო ჩემი 6, 5, 4, 3, 2, 1, დრო. Might lose some battles, but winning no war. I get knocked down, I get back up, get up and go. I stay ready for more. Go to the top till I level. ვალი ამოღებულია. აბა რა. გაძექი. ვალი ამოღებულია. კუდრილი 1000 ლარი! ბრავო, ბრავო, ძალიან მაგარი თამაში იყო. წუმა გულაობთ, ესე იგი რატის ბარში. აბა რა ბიჭო, ან ჯერ ლივაში და შემდეგ რატის ბარში. ო. ეგ დასაბრუნებელია უკან უნდა წამოვიდეს რო იცი. ეს ვალია დაქვი დაგვიწიხეს. აა, გატეხა რა. მეგობრებო, ვინ გინდათ მოვიწვიოთ ჭამასმის აუქციონზე, ძალიან გთხოვთ დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად მოვიწვევთ. გილოცავთ, გილოცავთ, ბიჭებო, გილოცავთ. მადლობა, მადლობა, მადლობა. მე კაკაშკები რო არ ბატონო ცოტნე გახარეთ. კაი, საბოლოო ჯამში გამოვიდა ასე, რომ 6-4 არის ჩვენ და სტუმრებს შორის, მაინც ჩვენ ვლიდერობთ ცოტნე. მადლობა ამ ბიჭებს სტუმრობისთვის, ძალიან კარგი პროექტია, წარმატებებს ვისურვებთ. რისთვის ჩვენ მადლობა? სტუმრობისთვის. სტუმრობისთვის, ანუ? არა, მასპინძლობისთვის უფრო. მოწვევისთვის. მაგრად ხარ ძალიან წუპა. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. ამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი, ავიდეთ 300 200,000 გამომწერზე. მოიწონეთ ეს ვიდეო, ჩვენი მეგობრების სოციალური ქსელებიც აღწერაში იქნება და შემდეგ ვიდეომდე გელოდებით რატის ბარში და ლივა ლაუნჯში ყოველ დღე. შესვლა უფასოა ბარათაშვილის 2 ნომერში. გულაობა თუ გინდათ მობრძანდით. დროებით! ბიჭო!